მე ვარ დავით კახაბერი. ვარ მონპელიეს პოლ ვალერის სახელობის უნივერსიტეტის ფსიქოანალიზისა და ფილოსოფიის პროგრამის მაგისტრანტი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მაქვს სამედიცინო განათლება და შესაბამისად ვარ ფსიქიატრი, თუმცა ჩემს, ასე ვთქვათ, საუკეთესო ინვესტიციას ვცდილობ, რომ ჩავდო ინტელექტუალური ფსიქოანალიზის, ასე ვთქვათ, კუთხით, რომ რაღაც ვისწავლო. ამიტომ დღეს მე რაზეც უნდა ვისაუბრო, ფაქტიურად უნდა გაგიზიაროთ ჩემი როგორც ასე ვთქვათ ცხოვრებისეული ამავდროულად ინტელექტუალური გამოცდილებაც, რომელიც იწვევს ჩემში ყოველთვის რაღაცა ის დახტკინებას და ძალიან ახლობელია ჩემთვის. სანამ დღევანდელ თემაზე გადავალ, პირველი რასაც ვიტყვი არის ის, რომ ცოტათი ვღელავ, იმიტომ რომ კავკასიურ სახლთან მაკავშირებს საკმაოდ ცეთი ასოციაციური მეხსიერება იმ გაგებით, რომ პირველად ვიყავ 17 წლის, როცა აქ მოვედი ჩემს ერთ-ერთ უახლოეს მეგობართან ერთად და რამდენიმე წლის მანძილზე ვესწრებოდით აქ, არა, ერთი წლის მანძილზე იყო ალბათ, ვესწრებოდით ბატონი ვასილ კობახიძის ლექციებს და ამ ის ლექციები ჩემთვის იყო დაახლოებით იგივე, რაც თანამედროვე ჩემზე გაცილებით ახალგაზრდა ქართველი ფილოსოფიით დაინტერესებული ხალხისთვის არის YouTube-იზე, რომ უყურებენ ფუკოს და ლაკანს და ვიღაცებს, იმიტომ რომ ძალიან ჩემთვის სენსიტიურ საკითხებზე საუბრობდა ეს ადამიანი მაშინ და ის ფასეულობით სისტემა, რომელიც დღეს გამოჩნდა, ჩამოყალიბდა მაშინ. Ну, ამ ყველაფერს უბრალოდ იმიტომ ვამბობ, რომ თუ შემატყვეთ რაღაც მომენტში ვღელავ ან რაღაცა შეცდომით ვამბობ, ან რაღაც იცოდეთ, რომ ეს არის ამ გარემოს ბრალი, იმიტომ რომ როგორც წესი ჩემ შობლიურ ილიაუნიში როცა ვლაპარაკობ იგივე თემაზე, ხანდახან სერიალების განხილვაზეც გადავდივარ ხოლმე. კარგით, დღევანდელ თემას რაც შეეხება, მე თავიდანვე დავიწყებ ცირე შესწორებით და ვიტყვი, რომ დღეს უნდა ვისაუბრო არა, ასე ვთქვათ, სექსუალობის მელანქოლიაზე, არამედ პირიქით, მელანქოლიის სექსუალურობაზე და სექსუალურობაში ამ შემთხვევაში გულისხმობ პირდაპირ გაგებით სექსუალურობას და არა სექსუალობას, რომელიც ადგენილია, ვთქვათ, გენდერის კვლევების ან რომელიმე სხვა სახის კატეგორიების მიხედვით. შესაბამისად, თუ ვინმე ელოდება იმას, რომ დღეს მე ვისაუბრებ სექსუალური ორიენტაციის თემაზე, ან ვისაუბრებ LGBT პოლიტიკაზე, ან სხვა მსგავს საკითხებზე, მაშინ წინასწარ გაგიცნობთ იმას და გეტყვით, რომ ეს ესე არ იქნება. გარდა ამისა, იქიდან გამომდინარე, რომ მე წარმოვადგენ უფრო შარლატანების წრეს იმ გაგებით, რომ არ ვარ პრაქტიკოსი, ფსიქოანალიტიკოსი და ფსიქიატრი, შესაბამისად ვერ მოვიყვან ჩემი პაციენტების кейსებს და ამის მაგივრად მოგიყვებით ისტორიებს, მაგალითად მხატვრული ლიტერატურიდან ან რაღაც რელიგიურ ტექსტებიდან. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღევანდელი ჩემი მოხსენება დამეწყო პირდაპირ ძველი აღთქმიდან, ერთ-ერთი ისტორიით, რომელიც მინდა, რომ შემდეგ თქვენთან ერთად სწორედ ფროიდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტექსტით ავხსნათ და გავუკეთოთ ინტერპრეტაცია. დავიწყებ ყველაფერს ციტატით, რომელიც იკითხება მეფეთა მეორე მეფეთა წიგნში, ვინც ბიბლიის ინგლისურ თარგმანს ეცნობა, შესაბამისად იქ არის სამუელის მეორე წიგნი, ქართულში ქვია მეფეთა და ეს არის მეორე თავის პირველი თავის 26-ე მუხლი, როდესაც დავითი, ისრაელის მომავალი მეფე, ამბობს ესეთ ფრაზას: წუხარ შენზე ძმაო იონათან, დიდად ზვირფასი იყავ ჩემთვის, საკვირველი იყო შენი სიყვარული ჩემდამი, ქალის სიყვარულზე ძლიერი. პირველი რაც უნდა შევნიშნო აქ და რატომაც არის ჩემთვის საინტერესო ეს ფრაზა, არა იმიტომ რომ აქ რაღაცა ჰომოეროტული ურთიერთობა იკვეთება ამ ორ მამაკაც შორის, არამედ იმიტომ რომ შეგახსენებთ, რომ დავითი და იონათანი იყვნენ ერთმანეთის ქართულად ეს არის მოქიშპეები, მეტოქეები ისრაელის სამეფო ტახტზე, ხომ? და მათი ურთიერთობა იყო ძალიან ისეთი ამბივალენტური, ყოველთვის ერთმანეთთან დაპირისპირებაში იყვნენ ისინი და ამავდროულად ჩანს ძალიან დიდი სიყვარული, ხო, დავითისგან, როდესაც ის გლოობს იონათანს. მეორე ასეთი ისტორია არის ჰომეროსის ილიადიდან, სადაც ჩვენ კითხულობთ პატროკლეს და აქილევსის შესახებ, რომლის ინტერპრეტაციაც უფრო საინტერესოა, ვიდრე თვითონ ისტორია. ინტერპრეტაციას ბუნებრივია ვიშველებ ამ შემთხვევაში პლატონს და მის ნადიმს, სადაც პლატონის ნადიმში ვკითხულობთ, რომ აქილევსის სიყვარული პატროკლეს მიმართ იყო სწორედ იმისი მიზეზი, რის გამოც ტროამ დაიმსახურა აქილევსის მრისხანება, რა. მაგრამ აქაც ერთი ჩვენთვის ნიშანდობლივი ფაქტი რაც არის, რაც უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ამ ორ ადამიანს შორის, ამ ორ პერსონაჟს შორის უკაცრავად.
ურთიერთობა არის ის, რომ პატროკლე არის ადამიანი, რომ პერსონაჟი, რომელიც იცვამს აქილევსის სამოს და აქილევსის ადგილს იკავებს სიკვდილის წინ, როდესაც ის ილაშქრებს ჰექტორის წინააღმდეგ, ხო? მესამე ისტორია, რომელიც გამოგვადგება, წარმოიდგინეთ, რომ ეხა გიყვებით თქვენ პაციენტების кейსებს, უბრალოდ ამ ისტორიებს ყვები, იმიტომ რომ მე არ მყავს პაციენტები. Ну, კი მაქვს ამის პრაქტიკა ასე თუ ისე ერთ-ერთ ორგანიზაციაში, მაგრამ ამ შემთხვევაში ვერ მოუშველებ იმათ, როგორც ჩემ პაციენტებს, ასე ვთქვათ. მესამე ისტორია არის ასევე ევროპული კულტურის ფუძემდებლური ტექსტიდან, ენეიდადან, როდესაც ენეასი მიატოვებს დიდოს, კართაგენის დედოფალს და დიდო წუხარებისა და ასე ვთქვათ უზარმაზარი სტრესის გამო დაიწვავს თავს კოცონზე, ხო? ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მე როგ ნიშანდობლივი არის ის, რომ ენეასი მიემგზავრება ახალ მიწაზე იმისათვის, რომ შეასრულოს იგივე მისია, რასაც ასრულებდა ასე ვთქვათ დიდო კართაგენში, ხო, რომ დაარსოს ახალი ნაცია და მას ასე ვთქვათ უხემძღვანელოს, თუ რა ვიცი, როგორც იქნება ქართულად სწორი. მეოთხე ისტორია არის ნეტარი ავგუსტინეს ისტორია, რომელიც აღწერს თავის აღსარებანში, თუ როგორ უკვდება მას მისი საუკეთესო მეგობარი პუბერტეტის ასაკში და ეს მისი საუკეთესო მეგობარი არის მისი ასეთი პოლემიკაში მყოფი თითქოს ალტერ ეგო ამავდროულად მისი მეტოქე, მაგრამ დიდი სიყვარულის ობიექტი და ნეტარ ავგუსტინეს აქვს ესეთი აღწერა თავის იმ წუხარების, რომ იმდენად წუხარე ვიყავე ჩემი მეგობარი, რომ გარდაიცვალაო, რომ ამის ღმერთის რწმენაზეც კი უარი ვთქვიო. და მეხუთე ისტორია, რომელიც ჩემთვის ყველაზე ესეთი რომანტიულია, ეს არის ამ ისტორიას რა უყვები ხოლმე, თუ ამასთანაც მაგალითად ტრენინგს ვატარებდი ბათუმში სექსუალობის და გენდერის საკითხებზე და რაღაც მომენტში მომიწია ამ ისტორიის მოყოლა და სპეციალურად არ ვთქვი, რომელ საუკუნეში ხდება ეს მოქმედება, არ ვთქვი, ვინ არიან პერსონაჟები და ყველამ გადაწყვიტა, რომ ეს იყო ორი ბოიფრენდის ისტორია. სინამდვილეში საქმე ეხება ძალიან ცნობილი სპარსი პოეტის რუმის ცხოვრებას, რომელმაც აი ესეთი თავისი ინტელექტუალური მეტოქე იპოვა დამასკოში ბაზარში, საუბარი არის თაბრიზიზე, რომელსაც შემდეგში მიუძღვნა მთელი ლექსების კრებული. და ცნობილი არის ესეთი ამერიკელი მკვლევარია კოლმან ბარქსი, ჩემ ერთ-ერთმა კარგმა მეგობარმა და მენტორმა მიმაკვლევინა, ასე ვთქვათ, ამ ისტორიაზე და ძალიან დიდი მადლობელი ვარ დღემდე მისთვის. კოლმან ბარქს აქვს ესეთი თეორია, რომ ყველა მიწ დერვიშების ცეკვა, ხო, რაც გვინახავს ყოველ შემთხვევაში. აქვს ესეთი თეორია, რომ დერვიშების ცეკვა სწორედ უკავშირდება სინამდვილეში იმ ნევროტულ რეაქციას, რომელიც ჰქონდა რუმის თაბრიზის სიკვდილზე. მოგეხსენებათ, რომ თაბრიზი რუმის მოწაფებმა წაიყვანეს, თავში რაღაც ჩარტყეს, ჩასვეს პატარა რაღაცა ტომარაში და დატოვეს უდაბნოში, ხო? და შემდეგ იმდენად დიდი იყო რუმის მწუხარება და გლოვა საუკეთესო მეგობრის სიკვდილის გამო, რომ მან თავის ეზოშიო დაიწყო სიარულიო რაღაცა იმის ყვავილების გარშემო და ელაპარაკებოდა ფუტკრებს და ჩიტებსო და სწორედ ერთ-ერთი თეორიის მიხედვით აქედან წარმოიშვა ეს განმეორებითი ტრიალის პრაქტიკა, რომელიც შემდეგ გადავიდა, რომელიც შემდეგში მიიღო მედიტაციის ფორმა. და ბოლო ისტორია, რომელიც მსგავს არქეტიპს, თუ არ ვიცი რაც ხნებავთვის და არ ვიცი მეორებს, ეს არის თავად ავსტრიელი ფსიქოანალიტიკოსის და ფსიქოანალიზის დამფუძნებლის იგმუნდ ფროიდის ისტორია, რომელსაც ყავდა მეგობარი ვილჰელმ ქართულად ალბათ იქნება ფლიშ, არ ვიცი არასდროს არ გამიგია გერმანულად როგორ ჟღერს ეს გვარი, ამიტომ ბოდიში ვიხდი თუ გამოთქმაში რამე შეცდომას უშვებ. ამურ ადამიანს ერთმანეთთან აკავშირებდა ზუსტად ისეთივე ურთიერთობა, როგორიც მანამდე მაგალითად მოყვანილ პიროვნებებს. ფროიდი მაშინ, როდესაც აფუძნებდა თავის თავდაპირველ და ძირეულ იდეებს, რასაც შემდეგში დაეფუძნა მთლიანად და დააშენდა ეს ფსიქოანალიტიკური თეორია, ძალიან ხშირად სწორედ ამ ფლიშის იდეებს იყენებდა ამისთვის. და მაგალითად თუ ჩავხედავთ ჩვენ მაქშურის ყველაზე სკელტანიან წიგს ფროიდის ბიოგრაფიის შესახებ, სადაც ასევე არის წერილები ფროიდისა, ნახავთ, რომ ის ესეთი შინარსის წერილებს წერს,
მის მეგობარს, რომ სიზმარში ხედავ ძალიან ხშირათო და ხედავ როგორ კვდები და მე უკშველიო. ეს ალბათ იმას ნიშნავს, რომ შენი სიკვდილი მინდა, რადგან კონკურენტად აღგიქვამო. თუმცა ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ როცა ეს ადამიანი ფლიში გარდაიცვლება, ფროიდისთვის ისევ ამოტივტივდება და დიდ მნიშვნელობას შეიძენს. ესე მის მიერ დაწერილი ესე, რომელიც თავის დროზე დაუკავშირდა პირველ მსოფლიო ომს და რომელზეც დღეს უნდა ვისაუბრო მე პრინციპში, და ამ ესეს ეწოდება მელანქოლია და მწუხარება. ეხა რატომ მოვყევი ეს ექვსი ისტორია? იმიტომ რომ ფროიდის ეს მელანქოლიის და მწუხარების იდეა მთლიანად უკავშირდება ძალიან მარტივ მოვლენას, რომელიც ძალიან ბევრ ჩვენგანს განგვიცდია ცხოვრებაში. ეს არის ერთი მხრივ საყვარელი ადამიანის ან სიყვარულის ობიექტის დაკარგვის ისტორია, რომელიც განპირობებული შეიძლება იყოს ან იმით, რომ ის უბრალოდ გარდაიცვალა, ან იმით, რომ მან მაგალითად ჩვენ მიგვატოვა სხვის გამო. შესაბამისად, ფროიდის ესე სინამდვილეში, მიუხედავად იმისა, რომ ის რაღაცა მეტაფსიქოლოგიის ესეების რიცხვში გადის, სინამდვილეში საერთოდ არ არის რაღაცა ღრმად ფილოსოფიური ესე, რომელიც გვიყვება რაიმე სახის მეტაფიზიკურ, ასე ვთქვათ, მოვლენებზე. ეს ესე ამ ესეში ფროიდი ცდილობს, რომ ახსნას ძალიან ყოფითი და ჩვენ თითოეულ ჩვენგანის თუ არა უმრავლესობის მაინც პრობლემა, რომელიც ცხოვრებაში ერთხელ მაინც შექმნია და ასე ვთქვათ გადაგვხდენია. თუმცა მე რა თქმა უნდა იქიდან გამომდინარე, რომ ფსიქოანალიზე დიდხანს სწავლობდი ფილოსოფიას, გამომიმუშავდა ის თვისება, რომ ბოლომდე უნდა ვიყო შარლატანი, ამიტომ გადავწყვიტე, რომ პატარა მანიპულაცია გამეკეთებინა და ფროიდი დამეკავშირებინა მისთვის აბსოლუტურად უკონტექსტო ავტორთან, გულისხმობ გერმანელ ფილოსოფოს ფიხტეს, და ამიტომ ბოლოს ვეცდები, რომ ეს მანიპულაციაც ასე თუ ისე რაღაცნაირად გავაპარო დღევანდელ ჩემს მოხსენებაში. ვინაიდან ვთვლი, რომ რაღაც მომენტში საინტერესოა. მოკლედ, ფსიქოანალიზე როცა ვსაუბრობთ, და ალბათ მივხვდით, რომ დღეს ძირითადად ვისაუბრებ მე ფსიქოანალიზე და ეს არ იქნება უფრო რაღაც ესეთი ფართო მასშტაბის საკითხი, იმიტომ რომ მაგალითად როცა მელანქოლიაზე ვსაუბრობთ, მელანქოლია შეიძლება იყოს ძალიან მრავალსფეროში საინტერესოდ ინტერპრეტირებული მოვლენა, ხო, მათ შორის პოლიტიკაშიც კი. ამ შემთხვევაში მე მხოლოდ ფსიქოანალიზე შევჩერდები და ფსიქოანალიზშიც შევჩერდები მხოლოდ ორთოდოქსულ ფროიდიანულ გაგებაზე და ვთქვათ არ შევეხები ისეთ კონტროვერსულ ავტორებს, როგორც არის მაგალითად ჟაკ ლაკანი და სხვები და სხვები. ფროიდმა, როგორც იცით, ფროიდის მთელი, ასე ვთქვათ, ეს სკანდალურობა მდგომარეობს იმაში, რომ მან ყველა ადამიანს გამოუტანა განაჩენი და თქვა, რომ თითოეული ჩვენგანი ვართ ნევროზების მსხვერპლები. ეს ნევროზები ბუნებრივია ვარირებს იმ კულტურების მიხედვით, რომლებშიც ჩვენ ცხოვრობთ და ვიზრდებით, მაგრამ გვინდა თუ არ გვინდა, იქ სადაც არსებობს ინცესტუალური ტაბუ და შესაბამისად არსებობს ცივილიზაცია, გულისხმო ფროიდის ყველაზე ცნობილ ანთროპოლოგიურ ნაშრომს „ტოტემს და ტაბუს“, სადაც ისაუბრებს ამ თემაზე, შესაბამისად იმ კულტურაში არსებობს ოიდიპოსის კომპლექსი. ხო, ოიდიპოსის კომპლექსი არის უნივერსალური რამ ფროიდის მიხედვით, რომელიც ასე ვთქვათ თითოეულ ჩვენგანს, რომლის გავლაც თითოეულ გავლარა, რომლის მსხვერპლობაც ქართულად რამდენად სწორად მომწერცი, თითოეულ ჩვენგანს გვიწევს. მიუხედავად იმისა, რომ ფროიდმა რამდენიმეჯერ უარყო თავისი ეს პენისის შურის თეორია და იგივე ოიდიპოსის კომპლექსის ჩანაცვლებას სადა ვთქვათ ელექტრას კომპლექსით და ასე შემდეგი, და საბოლოოდ თქვა ის, რომ ქალებზე საერთოდ გავჩუმდები და ვერაფერს ვერ ვიტყვი, ფროიდი მაინც არის დღემდე არამხოლოდ ქართველი, არამედ ზოგადად საერთაშორისო ფემინიზმის საჯიჯგნი მასალა. მაგრამ ამიტომ ამ შემთხვევაში მე ხა არ დავკონკრეტდები, საუბარი არის მაინც და მაინც მამაკაცებზე, საუბარია მაინც ქალებზე თუ ამავდროულად საუბრობ ზოგადად ამ შემთხვევაში. შესაბამისად მე ვიხსენებ ფროიდის ოიდიპოსის კომპლექსის თეორიას, ვინაიდან სანამ ფროიდის მიხედვით სანამ ადამიანი, ასე ვთქვათ, მივა ოიდიპოსის კომპლექსამდე, ბავშვი, სანამ მივა ამ კომპლექსამდე, გადის ძალიან საინტერესო ფაზებს. და ეს ფაზები არის სექსუალური კმაყოფილების მიღების ფაზები, ოღონდ საკუთარი თავით. ანუ ბავშვი, რომელიც ჯერ კიდევ ვთქვათ ლაკანთან შემდეგში სანამ დადგება იგივე ეს სარკისებრი ეტაპი და ასე შემდეგი, ბავშვი აღიქვამს საკუთარ თავს დედის
დედა ამ შემთხვევაში მხოლოდ ხატია და არა მაინც და მაინც ბიოლოგიური დედაბუნებრივია, დედის სხეულის ნაწილად. და სწორედ ამ პერიოდში ადამიანი გადის იმ სექსუალ იღებს იმ სექსუალური სიამოვნების, ასე ვთქვათ, ნაირსახეობას, რომელსაც ფროიდი ეძახის პრიმერულ ნარციზმს. პრიმერული ნარციზმი ქართულად რო ვთქვათ, იქნება ალბათ თავდაპრიმერული, თავდაპირველი გამოდის ხო ალბათ. არის ერთგვარი ავტოეროტული აქტი, როდესაც ადამიანი ფროიდის მიხედვით ადამიანი იღებს ისეთ სიამოვნებას, რომელსაც საკუთარი ცხოვრების მანძილზე ვერასდროს ვეღარ განიცდის. შესაბამისად, მისი აზრით, აი ეს პრიმერული ნარცისიზმი არის არაცნობიერ დონეზე რომანტიზებული მოვლენა, რომელსაც ჩვენ სიკვდილამდე ვეძებთ და რამენერად ვცდილობთ, რომ ვიპოვოთ, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანს მივახციოთ სხვა ადამიანთან ურთიერთობაში. ამ ტერმინს უკავშირდება ნაწილობრივ, ბუნებრივი აღონ მთლიანად არა, შემდეგში შემუშავებული ჟაკ ლაკანის ტერმინი, რომელიც არის საკმაოდ მისტიური და ცოტა ბნელით მოცული, რასაც ქვია ჟუისანს, ხო, მაგალითად. შესაბამისად, ჩემი მიზანი, რაც იქნება ბოლოს, როცა მოვრჩები მოხსენებას, არის ის, რომ გაჩვენოთ, რამდენად ძლიერია ფიქსაცია ადამიანისა სასურველ ობიექტზე იმასთან ურთიერთმიმართებაში, რაც უფრო ახლოა მისი, ასე ვთქვათ, კავშირი პრიმერულ ნარცისიზმთან. ეს ფრაზა ეხა ვიცი, რომ ძალიან ბუნდოვნად ჟღერს, მაგრამ როცა მორჩები ჩემს მას რაკვე მოხსენებას, თუ კიდე ბუნდოვანი იქნება, ესე იგი ძალიან ცუდი მომხსენებელი ვარ. მოკლედ, წუხარება და მელანქოლია. ფროიდი თავიდანვე ამ ესეს იწყებს ძალიან მარტივი გამიჯვნით და ამბობს, რომ წუხარება და მელანქოლია არის აბსოლუტურად სხვადასხვა რამ. ერთადერთი რა შენიშნავს გავაკეთებ მელანქოლიას, როცა ვახსენებ, დღეს არც ერთი თანამედროვე ფსიქოთერაპევტი პაციენტს დიაგნოზში არ უწერს, რომ მელანქოლია ჭირსო, ხო, ყველა ამბობს, რომ ჭირს კლინიკური დეპრესია, ლაპარაკის კლინიკურ დეპრესიას. წუხარება, ნუ წუხარება. ხო. ფროიდი ამბობს ეს რაღაცას, რომ წუხარება არის აბსოლუტურად ნორმალური მდგომარეობა, ეს არის ნორმალური ადამიანის ფსიქიკის ნორმალური რეაქცია რაღაც დანაკარგზე. წუხარება არის მაგალითად ის, რაზეც ის რაც ხდება მაშინ, როცა კარგავთ ჩვენთვის ძვირფას ადამიანს, მაგალითად, როდესაც ვიღაცას უკვდება შვილი, ან უკვდება საყვარელი ადამიანი და ასე შემდეგ. შესაბამისად, მაგალითად ამ ქალის გვარი სულ მავიწყდება, ამიტომ უნდა ჩავხედო. ეს არის ელიზაბეთ კუბლერ-როსი, რომელსაც აქვს ეს ადამიანი იყო ამერიკელი ფსიქოთერაპევტია, რომელიც ძალიან ცნობილია ტერმინალურ პაციენტებთან მუშაობით. ძირითადად მუშაობდა სიმსივნით დაავადებულ და შიცით დაავადებულ ადამიანებთან და მისი, ასე ვთქვათ, მთავარი მონოგრაფია, რომელსაც ჰქვია წუხილისა და მწუხარების შესახებ, მთლიანად ეძღვნება სწორედ იმას, რომ აღწეროს რა პროცესებს გადის ადამიანი მწუხარების დროს. განსხვავებით მწუხარებისგან, ფროიდი თვლის, რომ მელანქოლია არის მისი მწუხარების, ასე ვთქვათ, მსგავსი, თუმცა მისი აბსოლუტურად რადიკალიზებული სახე. და მელანქოლიის დროს, იგივე კლინიკური დეპრესიის დროს, 21 საუკუნის შემთხვევაში, ფსიქოანალიტიკოს არ აქვს ბევრი იარაღი მასთან ბრძოლისთვის. სწორედ ამიტომ დღესდღეობით მაგალითად ფსიქოანალიზთან შედარებით, იმიტომ არის სხვა ფსიქოთერაპიული მეთოდები უფრო პოპულარული და უფრო სასარგებლოს ვერ ვიტყვი, უფრო პოპულარული, ვინაიდან, ასე ვთქვათ, უფრო სწრაფ და, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან შედეგს დებენ, ვიდრე ფსიქოანალიტიკოსები, რომლებიც ანდომებენ, ვთქვათ, წლებს პაციენტებთან ურთიერთობის. და მაგალითად აი ფელიქს გვატარის აქვს ესეთი ფრაზა, რომ ფსიქოანალიზიო გამოიგონესო დიდარი ჰომოსექსუალი ბიზნესმენებისთვის, რომლებიც მალავენ საკუთარ სექსუალურ ორიენტაციას. დაახლოებით ესეთი რაღაცა, იმიტომ რომ ფსიქოანალიზი და ფსიქოანალიტიკური პრაქტიკა ითხოვს ძალიან ძალიან ბევრ ფულს და საკმაოდ ფუფუნების საგანია რა. ანუ შენ რო გაქვს იმის ფული, რომ 5 წლის მანძილზე მაგალითად რაღაცა 50 ევრო იხადო 1 საათიან სეანსში კვირაში 3ჯერ, ის ნიშნავს, რომ დიდარი ხარ. შესაბამისად, სწორედ ამიტომ, როცა საუბარი არის ხოლმე მელანქოლიაზე ან რაღაც მელანქოლიურ განწყობებზე, სწორედ ამიტომ პაციენტებიც და თერაპევტებიც ამჯობინებენ მაგალითად ანტიდეპრესანტულ თერაპიას, ხო, რომელიც გაცილებით უფრო ეფექტურია და არის აბსოლუტურად ისეთი მედიკალიზებული გზა. ეხა მე
გეტყვით იმ თვისობრივ განსხვავებას, რომელიც ფროიდის მიხედვით არსებობს მწუხარებასა და მელანქოლიას შორის და შემდეგ ნახავთ თუ რა შემთხვევაში გარდაისახება მწუხარება მელანქოლიაში. ფროიდს მიაჩნია, რომ მწუხარების სიმპტომები, ასე ვთქვათ, არის შემდეგი. პირველი, ეს არის ის, რასაც ქართულში გვაქვს ძალიან კარგი ფრაზა ამის აღსაწერად, ეს არის გაგიგიათ ალბათ, რომ აი ეს ამბობენ ხოლმე, რომ ისეთ შეგრძნება მაქვს, რომ გულზე ლოდი მაწევსო, ხო? ან გულზე მიჭერსო, ხო? ერთ-ერთი სიმპტომი არის ეს მწუხარების. მეორე სიმპტომი ეს არის აბსოლუტური აპათია, ანუ გულგრილობა და ინდიფერენტულობა გარემომცველი სამყაროს მიმართ. მესამე სიმპტომი არის სიყვარულის უნარის დაკარგვა, როდესაც ადამიანს აღარ შეუძლია ვინმე შეყვარება. და მესამე სიმპტომი არის, ასე ვთქვათ, ყველანაირი აქტივობის შეწყვეტა, პროფესიული, ინტელექტუალური და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ეს ბოლო არის ყველაზე საშინელი, იმიტომ რომ ჩემ თავზე გამომიცდია და ეს ნიშნავს სრულ სიკვდილს, იმიტომ რომ უბრალოდ წიგს ვერ იღებ და ვერ კითხულობ, ლაპარაკებს წიგნზე, რაღაცა მხატვრულ ლიტერატურაზე და არა დიდ სამეცნიერო ნაშრომზე. ფროიდის მიხედვით ეს არის მწუხარე ადამიანის სიმპტომატიკა, როდესაც პაციენტი მიდის ფსიქოანალიტიკოსთან და უყვება ამ ყველაფერს, დასკვნა არის ის, რომ ეს ადამიანი არის მწუხარებაში, ის არის მგლოვიარე და შესაბამისად ფსიქოანალიტიკოსი წყებს ამის მიზეზის პოვნას, თუ თვითონ პირდაპირ არ ამბობს ეს ადამიანი ამ მიზეზთან ნათელი არ არის. ის, რაც განასხვავებს მელანქოლიკ ადამიანს ამ მგლოვიარე ადამიანისგან, ეს არის ფროიდის აზრით ერთგვარი თვით დაჯერება, რომ ეს ადამიანი არის ამ ყველაფრის ღირსი. როდესაც ადამიანი იწყებს საკუთარი თავის დასჯას, თვით დასჯას. და მაგალითისთვის ფროიდი იხსენებს მის ერთ პაციენტ ქალს, რომელსაც დაშორდა თავისი ქმარი და შემდეგ ეს ქალი ფროიდთან საუბარში ამბობდა, რომ ის ღირსი იყო, იმიტომ რომ მან ვერ გაუწია კარგი ცოლობა საკუთარ ქმარს. და ფროიდი ამბობს, რომ როცა ვისმენდი ამ მიზეზებსო, აღმოვაჩინე, რომ სინამდვილეში ეს მიზეზები იყო მისი ქმრის მიზეზები და არა ამ ქალის. ანუ ყველაფერი იყო სინამდვილეში მისი ქმრის ბრალი, მაგრამ ეს ქალი ახდენდა ამ ყველაფრის საკუთარ თავზე გადმობრალებას. სწორედ ამიტომ მელანქოლიის პროცესში, ასე ვთქვათ, უფრო სწორად მიმდინარეობაში, ამ იმისი, რა ქვია, პათოლოგიის მიმდინარეობაში, იმიტომ ფროიდი ამბობს, რომ მელანქოლია არის მწუხარების პათოლოგიური ფორმა. ამ პათოლოგიის მიმდინარეობისას ყველა საინტერესო არის ის, რომ ადამიანი ახდენს თვითიდენტიფიკაციას საკუთარი სიყვარულის ობიექტთან, რომელიც მან დაკარგა. ეს არის ყველა საინტერესო რამ და სწორედ ამიტომ, როდესაც მე წეღან მოვიყვანია ეს მაგალითები, ამიტომ ვთქვი, რომ ჩემთვის ნიშანდობლივია ის, რომ ეს ადამიანები სინამდვილეში იყვნენ ერთმანეთის მეტოქეები. მეტოქეობა კი თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ისინი იყვნენ ერთმანეთის მსგავსები, ხო? იმიტომ რომ მსგავსები ამ შემთხვევაში ლაპარაკი კულტურულად და არა ზოგადად, ისინი იბრძოდნენ ერთი მიზნისთვის, უფრო სწორად ესე იქნება ალბათ, ვიდრე მსგავსება ტერმინზე საუბარი. სწორედ ამიტომ მელანქოლიკი ადამიანის, ასე ვთქვათ, აღსარებაში, თუ გნებავთ თერაპიულ კონსულტაციაში, მთავარი არის ის, რომ არსებობს დაკარგული ობიექტი. ანუ ობიექტი კი არ არსებობს, არამედ თვით არსებობს დაკარგულობა. ანუ აი ეს მოვლენა თვითონ საინტერესო, რომ მელანქოლიკმა ადამიანმა იცის, რომ მან დაკარგა მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. ეხა ჩვენთვის საინტერესო რაც არის ის, რომ რატომ ვერ ახერხებს, ვთქვათ, მგლოვიარე ადამიანისგან განსხვავებით, მელანქოლიით შეპყრობილი ადამიანი გადალახვას ამ ყველაფრის, ხო? აი, რაღაც ფილმებში მაინც გინახავთ, ხო, რომ ვიღაცა ქალი რო დაშორდება კაცს და მე რამენად get over it-ო რო ეუბნებიან, ხო? წადიო, ვინ რამე ნახეო. გამახსენდა ერთი ფილმი, სროა, რა ქვია, პირველი ცოლების კლუბი, ალბათ იცით, ხო, ამერიკული კომედია, სადაც შურს რო იძიებენ თავის ქმარს და იქ ერთ-ერთი ყოფილი ქმარი ეუბნება, რომ რით ვეღარ შეეგუეო, რა გადალახეო, სწად ვინმე ნახეო თუ რაღაც და ეს მაინც ბოლომდე რო აწვება. რატო ხდება ეს ფროიდის აზრით? იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ერთ შენიშვნას გავაკეთებ, სანამ ამას ვიტყვი. ფსიქოანალიზი ყოფა მოიხსენება ორ ძირითად ნაწილად, ხო? ერთი ეს არის ეგოფსიქოლოგია, რომელიც არის უფრო
ანგლოსაქსური ტრადიცია, გულისხმობ ამერიკას და დიდ ბრიტანეთს და მეორე მხრივ იყოფა არაცნობიერის ფსიქოლოგიად. არაცნობიერის ფსიქოლოგია არის ის, რაზეც დღეს მაგალითად ძალიან ბევრი ფენომენოლოგი, ანგნებავთ ფრანგი ფილოსოფოსი, ანუ რაღაცა პოსტმოდერნისტი მუშაობს, ხო? ეგო ფსიქოლოგია არის უფრო კლინიკური მოვლენა, ვიდრე ფილოსოფიური და SSM თავისი არსით მთლიანად არის უფრო ეგო ფსიქოლოგიის ნაწილი, ვიდრე რაღაცა ფილოსოფიის. მაგრამ მე წამ როგორც თქვი, მაინც ვაპირებ, რომ ეს შარლატანურად რაღაცა ინტერპრეტაციები შემოგთავაზოთ. ხო, ახლა დაუბრუნდე ისევ სათქმელს. ფროიდის აზრით, მელანქოლიკი ადამიანი იმიტომ ვერ ახდენს აი ამ ფიქსაციის დარღვევას სასურველ ობიექტზე, რომ ლიბიდური ენერგია, სექსუალური ენერგია, რომელიც მოთავსებული არის ეგოში და აქ საინტერესო არის ეგოს გეომეტრიული ფორმა, ხო? იმიტომ რომ ფროიდისთვის ეგო ამ ესეში განიხილება როგორც ერთგვარი რაღაც თასი, ხო, რომელიც ივსება ლიბიდური ენერგიით. ფროიდი თვლის, რომ ეს ლიბიდური ენერგია ფიქსირებული არის კონკრეტული სურვილის ობიექტზე და მიუხედავად იმისა, რომ და ამ ობიექტის წასვლის შემდეგ ეს ენერგია რამენად უნდა გაიხარჯოს, ხო? და ძალიან საინტერესო ფრაზა აქვს ფროიდს ამ ესეში, რომ ხანდახანო არის ესეთ შემთხვევებიო, რომ დაკარგული ობიექტის ჩამნაცვლებელი ჩნდება, მაგრამ ადამიანი მაინც ვერ ახერხებს მის ჩანაცვლებას. იმდენად ძლიერია მისი ფიქსაცია დაკარგულ ობიექტზე. რა იწვევს ახან ფიქსაციას, ხო? ფიქსაცია ქართულად არ შეიძლება ვთქვათ მიჯაჭვულობა? არ ვიცი. ალბათ ენათ მეცნიერების საკითხია, უფრო მე ფიქსაციას ვიხმარ მაინც ბოლომდე. რა იწვევს ამ ფიქსაციას და ეხა ვეცდები, რომ ასე თუ ისე გავხსნა ის ფრაზა, რომელიც წეღამ თქვი, რომ ფიქსაციის სიძლიერე არის პირდაპირ პროპორციული, ასე ვთქვათ, პრიმერული ნარცისიზმისა. ფროიდს მიაჩნია, რომ ადამიანებს შორის ურთიერთობა მით უფრო ძლიერია და ადამიანი მით უფრო მეტად არის მიჯაჭვული თავის პარტნიორზე, რაც უფრო ახლოს დგას მათი ურთიერთობა პრიმერული ნარცისიზმის დროს განცდილ სიამოვნებასთან. ვიცი რომ ეხა ძალიან ცუდი ფრაზა ვთქვი და უნდა ახლიდან გავიმეორო ეს ყველაფერი. ანუ წარმოიდგინეთ როგორი რაღაც არის, ხო, რომ ფროიდი ამბობს, რომ რაღაც ეტაპზე ბავშვი განიცდის ისეთ სიამოვნებას, რომელსაც მთელი ცხოვრების მანძილზე ვეღარასდროს ვეღარ განიცდის. მთელი ცხოვრების მანძილზე ჩვენ ვიცვლით პარტნიორებს, ხო? ყავს სხვადასხვა სექსუალური პარტნიორები იქნებიან, ზოგთან ქორწინებას შევდივართ, ზოგთან უბრალოდ ისეთი ურთიერთობა აქვს და ამ შემდეგ. ფროიდს მიაჩნია, რომ აი ამ პარტნიორებიდან საუკეთესო არის ის, ვისთანაც სექსუალური კავშირი, ნუ სექსუალური კავშირზე არის ლაპარაკი, მაინც ამით პენეტრაცია შეიძლება სხვა რაღაცაც იყოს, ხო, იქა. სექსუალური კავშირი მოგვაგონებს და გარკვეულწილად გვაბრუნებს აი ამ ბავშვობაში განცდილ სიამოვნებაში. მიხვდით რას ვამბობ? ეს არის მთელი პრიმერული ნარცისიზმის იდეა. სწორედ ამიტომ ფროიდის მთელი ამოსავალი არის ის, რომ შეიძლება ადამიანი იცვლებოდეს გამუდმებით, მაგრამ სურვილი რეალურად არ იცვლება. ანუ ჩვენ გვაქვს რაღაც რომანტიზებული ხატი, რაღაც რომანტიზებული ურთიერთობა, ონ რომანტიზება ამ შემთხვევაში საუბარია აბსოლუტურად არაცნობიერ დონეზე, ბუნებრივია და არა რაღაცა ისეთ ჩვენთვის ნათელმოვლენაზე, რომლისკენაც გამუდმებით მივისწრაფით. და აი აქ შემოდის ზუსტად ის რისი საშუალებაც მე მომწეს სხვათა შორის საფრანგეთში, მონპელიეს უნივერსიტეტში, აი ეს შარლატანური ინტერპრეტაცია და манипуляციის მცდელობა, როდესაც ვდილობ, რომ ფროიდი რაღაც დაუკავშირო ფიხტეს. ფიხტეს აქვს ერთი ესეთი ტერმინი, მის ერთ-ერთ ესეში, რომელსაც ქვია გზა, ამ ესეს ქვია ქართული თარგმანი იქნება გზა დალოცვილი ცხოვრებისაკენ, ან ბედნიერი ცხოვრებისაკენ. blessed are ინგლისურში, მე მგონი დალოცული გამოვა, ხო. ხო, ამ ესეში ფიხტე ლაპარაკობს ძალიან მარტივ რაღაცაზე, რა. ფიხტე ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩვენ იმდენად მივისწრაფვით, და ტერმინი აქვს ესეთი მარადიულის ნოსტალგია. ეს მარადიულის ნოსტალგია გამოხატავს ჩვენს გამუდმებულ სწრაფვას რაღაცა მარადიული სიყვარულისკენ და ფიხტესთვის ეს მარადიული სიყვარული არის ღმერთის სიყვარული. ან ძალიან ქრისტიანული მარტივი ის არის ფორმულა, მაგრამ ხა 21 საუკუნეში, როცა ფილოსოფიას სწავლობ ადამიანი, შენი თვითმიზანი არის ის, რომ რაღაცნაირად ეს ყველაფერი შეერყუნა და აი მას გაუბედურო, ხო? ამიტომ მეც გადავწყვიტე, რომ ძალიან გავს ეს ყველაფერი ფროიდის პრიმერული ნარცისიზმის იდეას, ვინაიდან როგორც ფროიდთან, როგორც ფიხტესთან ადამიანი გამუდმებით ისწრაფვის რაღაცა მისთვის გაუგებარი არარსებული
მარადიულის მიმართ და ჩანაცვლებული არის ამ შემთხვევაში ეს ღმერთის იდეით, ფროიდთან ეს არის სინამდვილეში ბავშვობაში განცდილი პრიმერული ნარცისიზმი, ხო, რაღაცა იდეალური ტკბობა, რომელიც სინამდვილეში არის წარსულში განცდილი და არაცნობიერად დამახსოვრებული და არა მომავალში, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული რაღაცა ქრისტიანული ტკბობა სამოთხეში, როცა მოხდება ადამიანის სული, ხო? სწორედ ამიტომ მე დღეს მოვიყვანე, მინდა მოვიყვანო ციტატა. ეს არის მე-13 საუკუნის მოაზროვნე ქალი იყო ესეთი, რომელიც წარმოადგენდა ერთ-ერთი ბეგინი იყო, მეხტილდ მარდერბურგელი. და მისი ღმერთისგან მომავალი ნათელი ესეთი ნაშრომი აქვს, სადაც ის ღმერთს ახასიათებს ესე. ქართულად თარგმნი ახლა ექსპრომტად და შესაბამისად თუ გამომართავი წინადადებები იქნება, ბოდიშს ვიხდი. ის ამბობს ესეთ ფრაზას. ღმერთო შენ ხარ შენივე საჩუქარი, ღმერთო შენ ხარ შენივე სიყვარული, ღმერთო შენ ხარ შენივე სურვილი. ოღონდ საუბარია ეს ტერმინები, ხო, ქართულში ეს სიყვარული და სურვილი ყველანაირად ერთნაირია, ინგლისურად რო ვთქვათ, ეს არის your love და your desire. ან თასახა საუბარი არის ფიზიკურ სიყვარულსა და აი მაზე რა ქვია, სურვილზე და არა რაღაცა ღვთაებრივზე, ხო? ან საუბარი არის ეროსზე და არა მაზე რა ქვია, აღაპეზე, ხო, მაგალითად ბერძნულად რო ვთქვათ. მე რე ამბობ ძალიან საინტერესო რაღაც, რომ ღმერთო შენ ხარ ერთიანობა with your beloved. Beloved არ იხმარება როგორც საყვარელი, ანუ აქ beloved არასდროს არ ითქმის მაგალითად ღვთაებრივ სიყვარულზე, ყოველთვის ითქმის ემაზე რა ქვია, ხორციელ სიყვარულზე, ხო? და ბოლოს ამთავრებს ყველაზე საინტერესოთ ამ რაღაცა ფსალმუნის სტილის ტექსტს. ის ამბობს ესეთ რამეს, რომ ღმერთო შენ განისვენებ ჩემს მკერდზე და უშენოთ მე არ შემიძლი არსებობა. იგივე ტექსტში ვკითხულობთ, როდესაც ის მიმართავს ქრისტეს და ამბობს, რომ იესო, შენ ხარ ჩემი უძვირფასესი საყვარელი, lover, ეს სიტყვა, და ნება მომეცი შეგეხო. ჩემი ღრმა სიყვარული, შენდამი, შენი გულისადმი, არასდროს მაძლევს უფლებას, რომ შემცივდეს. და მაშინ, როდესაც მე ვგრძნობ ინტენსიურ გახშირებულ სიყვარულს ჩემს გულში და ჩემს სულში, ჩემი ხუთივე გრძნობით, ჩემი ხუთივე ნაწილით, ამის შემდეგ, მხოლოდ ამის შემდეგ შემიძლია ვთქვა, რომ არასდროს შეიძლება შემცივდეს მე. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, როდესაც აი ამ მარადიული სიყვარულის, ამ რაღაცა მარადიული ნოსტალგიის ინტერპრეტირება ხდება სწორედ ეროტიზმისა და სექსუალობის გზით. ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი ამ ბეგინებიდან, რომელიც გავიხსენე მე, თუმცა არის კიდევ ძალიან ბევრი ქალი მოაზროვნე, და არა მხოლოდ ქალი მოაზროვნე, შუა საუკუნეებისა, რომელიც ცდილობს, რომ ეროტიზმის გზით ადიდოს ღმერთი. აღარაფერს ვამბობ, ბუნებრივია, ძველი აღთქმის წიგნებზე იქნება ეს ფსალმუნები თუ იქნება ეს მაგალითად ქებათა ქება, არა. კარგით, ეს ეხა ეს ჩემი შარლატანული გადახვევიდან უკან რო დაუბრუნდე ისევ, ფროიდი ამბობს ესეთ რამეს, რომ ანუ ამ შემთხვევაში ჩემი ცდილობა რაც იყო, სანამ ფროიდს მეუბრუნდები, იყო ისო თქვენთვის მეჩვენებინა, რომ მელანქოლია შეიძლება იყოს ორნაირი. ერთი, ეს არის მწუხარების პათოლოგიზირებული, ასე ვთქვათ, შედეგი, პათოლოგიზაციის შედეგი, და მეორე აბსოლუტურად კულტურული მოვლენა, ხო, როდესაც მაგალითად ქრისტიანობა, შუა საუკუნეების ქრისტიანობა განსაკუთრებით და მისტიციზმი ცდილობს, რომ რელიგია, ასე ვთქვათ, რელიგიური პრაქტიკა მთლიანად გაათანაბროს აი ამ რაღაცა მელანქოლიურ მდგომარეობასთან. ამიტომ თქვენ ხშირად გინახავთ, ხო, მაგალითად რენესანსის მხატვრობა, ან შემდეგში ელ გრეკოს მხატვრობა და შემდეგ, როცა რაღაც მარია მაგდალინელი, რომელიც წესით საერთოდ არანაირად არ ასოცირდებოდეს თავის ქალასთან, მაინც ის და თავის ქალა უჭირავს ხელში და არის რაღაცა დამწუხრებული და ფიქრობს სიკვდილზე, არა? ხო, რო დაუბრუნდეთ ახლა უფრო კლინიკური დეპრესიის და მელანქოლიის თემას და დაუბრუნდეთ ჩვენ კლინიკაში, დავანებოთ თავი ქრისტიანობას, ფროიდი ამბობს ეს თრამეს, რომ მელანქოლიკი ადამიანი ვერ ახერხებს, ასე ვთქვათ, იმ ლიბიდური ენერგიის გახარჯვას, რომელიც დაგროვებული არის მის ეგოში, ხო? შესაბამისად, სანამ ეს ადამიანი აქედან გამოსავალი არის ერთი, რომ მან არ უნდა დაიბრუნოს საკუთარი სურვილის ობიექტი, რომელიც არის ფიქსირებული მისი ლიბიდური ენერგია და
სუბიექტი მთლიანად. ან სხვა შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ სწორედ კლინიკური დეპრესიის შემთხვევას, რომელსაც როგორც უკვე აღნიშნე, როგორც წესი შველიან ხოლმე, რა ქვია, ანტიდეპრესანტული მკურნალობით, იმიტომ რომ ძალიან რთულია, ასე ვთქვათ, და დიდი დრო მიაქვს რაღაცა ფსიქოანალიტიკურ სეანსებს, რომ შენ რაღაც შედეგამდე მიხვიდე. მაგრამ ფროიდისთვის საინტერესო ამ ყველაფერში არის კიდევ ერთი ნიშანი და სიმპტომი, რომ მელანქოლიკი ადამიანი უარს ამბობს კვებაზე და ძილზე, რაც ფროიდის აზრით არის იმის ნიშანი, რომ ადამიანი უარს ამბობს მისთვის, ასე ვთქვათ, სასიცოცხლო მნიშვნელობის მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზე, ხო? იმიტომ რომ კვებაც და ძილიც, ეს არის ორი რაღაც, რაც თუ არ იქნა, ასე ვთქვათ, დაკმაყოფილებული, ადამიანი ძალიან მცირე პერიოდის შემდეგ აუცილებლად გარდაიცვლება, რა. სწორედ ამიტომ ფროიდს მიაჩნია, რომ ეს უარყოფა კვებისა და ძილის არის იმის მცდელობა, რომ ადამიანმა რამენაირად უარი თქვა საკუთარ სიცოცხლეზე, რომ ის თვლის, რომ არ არის სიცოცხლის ღირსი. და სწორედ ამიტომ ჩვენ, სწორედ ამიტომ ახლა არის სანამ მაგალითს მოვიყვან საბოლოო იმას შემოგთავაზებთ, რა ქვია, ფროიდის საბოლოო დასკვნას. ფროიდის დასკვნით მელანქოლიკი ადამიანის სინამდვილეში არის ადომაზოხისტურ ურთიერთობაში საკუთარ თავთან. და რატომ? იმიტომ რომ მელანქოლიკმა ადამიანმა და პაციენტმა, ფროიდი ამას პირდაპირ წერს ამ ესეში, ნათლად იცის და ნათლად ესმის რა პრობლემატიკა აქვს მას. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ მელანქოლიკი ადამიანი თავისივე აი ამ მდგომარეობით გარკვეულწილად იღებს რაღაც სახის სიამოვნებას, და სწორედ ამიტომ მისი სუპერეგო, ოღონდ აქ მე შევჩერდები და გავაკეთებ შენიშვნას, რომ ამ ტექსტში სუპერეგო არ არის ჯერ ნახსენები ფროიდთან, და ის ამბობს სპეციალურ, ხმარობს ესეთ ტერმინს, სპეციალური აგენტი. სპეციალურ აგენტში იგულისხმება სუპერეგო, ვინაიდან ის განმარტავს, რომ ეს სპეციალური აგენტი არის სინდისის კენჯნა. ფროიდი ამბობს, რომ სუპერეგო არის ის რაც ხელს უშლის მელანქოლიკი ადამიანის ნარცისისტულ თვითით იდენტიფიკაციას დაკარგულ ობიექტთან. სწორედ ამიტომ სუპერეგოსა და ადამიანის აი ამ ქმედების ურთიერთმიმართება არის აბსოლუტურად სადომაზოხისტური აქტი. და ეს ყველაფერი მე მახსენებს პოპულარული კულტურიდან, ერთი ესეთი Facebook-ზე, ვინც ფრენდებში მყავხართ, ალბათ ტვინი გექნებათ ჩემგან შეჭმული, იმიტომ რომ სულდებ ამ ლინკს რაღაცა ორ დღეში ერთხელ, ძალიან მიყვარს. და რატო? ერთ პოპულარულ კულტურაში არსებობს ერთი ესეთი ამერიკული სერიალი, რომელიც შეიძლება იცით კიდეც, რომელიც თქვია Leftovers. ქართულად არის ნარჩენები, თუ როგორ იქნება, ხო? ტომ პეროტას წიგნია, რაღაც სრულ აბსოლუტურად დებილობა ეს წიგნი, იმიტომ რომ ნუ მე ვიყიდე, რა თქმა უნდა, დავჯექი, წავიკითხე რაღაცა, მაგრამ სრულ იდიოტიზმია, ჩვეულებრივ რაღაც თანამედროვე პოპკულტურის პროდუქტია. მაგრამ აი ერთი მომენტია, რომელიც ჩემთვის არის ძალიან საინტერესო, და რატო? ტომ პეროტამ, ანუ ამ იმის, რა ქვია, წიგნის ავტორმა გადაწყვიტა, თუმცა ეს მომენტი წიგში ესე არ არის, უფრო მე მგონი HBO-ს ხალხმა გადაწყვიტეს. გადაწყვიტეს, რომ ეკლესიასტეს ძალიან ცნობილი ფრაზა, და ეკლესიასტეს ტექსტში გვხვდება ესეთი ფრაზა, რომ ცოცხალი ძაღლი ჯერ კიდევ სჯობს მკვდარ ლომს. გადაწყვიტა, რომ აი ეს ყველაფერი გადმოეტანა მთლიანად აი ამ სისტემაში თუ სტრუქტურაში, თუ რაც გნებავთ ის დავარქვათ, რაზეც საუბრობს ფროიდი. და ახლა მე გიკითხავთ ციტატას ამ ფილმიდან, როდესაც ერთ-ერთი პერსონაჟი მიდის რომელიღაც წინასწარმეტყველთან, რომელმაც უნდა ანუგეშოს ის თუ რაღაც, და ეს წინასწარმეტყველი ეს ეუბნება ესეთ ფრაზას. ერთი შენიშვნა არის ის, რომ ამ პერსონაჟს დაკარგული ყავს მთელი ოჯახი, ნუ გაქრა მისი ოჯახი რა, მაგრამ არ იცის ისინი მოკვნენ თუ ცოცხლები არიან. და ესეთ რაღაცას ეუბნება ეს წინასწარმეტყველი. შენ გჯერა, რომ ამ ტკივილს ყოველთვის იგრძნობ, და თუ ეს ტკივილი ხელიდან დასხთომას ეცდება, შენ მას მიწვდები და უკან დააბრუნებ. შენ გინდა, რომ ამ ტკივილისგან მოკვდე, მაგრამ თავს მაინც არ მოიკლავ. ვინაიდან სანამ გჯერა, რომ ვინმე ჯერ კიდევ ცოცხალია, მათთვის იმედიც არსებობს. ცოცხალი ძაღლი მაინც სჯობს მკვდარ ლომს, ეს არის ეკლესიასტედან ფრაზა. იმედი შენი სისუსტეა, შენ გინდა, რომ ის მოიშორო, რადგან შენ მას არ იმსახურებ. ეხლა რატო არის ეს ციტატა ჩემთვის საინტერესო? სინამდვილეში ფროიდი რაზეც ლაპარაკობს, ხო? არის დაახლოებით იგივე, უბრალოდ ფროიდი ამ ყველაფრის მიზეს ეძახის ფიქსაციას. სანამ ადამიანური სუბიექტი ფიქსირებული არის დაკარგულ სურვილის ობიექტზე, მანამ ის ტანჯავს საკუთარ თავს. და მიუხედავად იმისა, რომ მან იცის, რომ ამ ყველაფრიდან გამოსავალი შეიძლება არსებობდეს, ის
მაინც ტკბება საკუთარი ტანჯვა. ანუ მელანქოლია რაღაც მომენტში ერთდროულად არის აბსოლუტური ტანჯვა და ამავე ტანჯვით ტკბობა. ამიტომ ვამბობ, რომ მელანქოლია, მე არ ვამბობ, ხოდის ფროიდი ამბობს, რომ მელანქოლია არის სადომაზოხისტური აქტი ამ გაგებით. Да сторед амито ეხა მე ერთ ციტატასაც მოვიყვან და ბოლოსკენ და წავალდა ვეცდები რომ შევაჯამო ყველაფერი და ასე თუ ისე რაღაცა აზრი მაინც გამოგატანოთ ამ ყველაფრიდან მოვიყვან ციტატას ჩემი საყვარელი წერილის ერთ-ერთი მინდა რა ქვია ნოველა პრინციპში ნოველადან ეს არის ვირჯინია ვულფის ტალღები ვირჯინია ვულფის ტალღები პირად ჩემთვის არის საინტერესო იმიტომ რომ ეს არის რაღაცა ცნობიერების თავისუფალი ნაკადის ჩემთვის საუკეთესო ნიმუში და ხვდები ძალიან ბევრ ისეთ ემოციას რომელიც ხშირად მე თვითონვე განმიცდია მაგრამ ამ შემთხვევაში მას აქვს ერთი ესეთი პასაჟი რომელიც თენ თახწერს სწორედ მელანქოლიით შეპყრობილი ადამიანის ვაებას ასე ვთქვათ ვისაც გაქვთ წაკითხული ვირჯინია ვულფის ტალღები გემახსოვრება თუ ერთ-ერთი პერსონაჟი გოგონა არის teenager gogona თავიდან რომელსაც ქვია როდა ხო და ის დაინახავს მისი სიყვარულის ობიექტი ასე ვთქვათ როგორ კოცნის სხვა გოგოს და მისი რეაქცია ამ ყველაფერზე არის ესეთი არც ცნობადობას არც ფულს ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს მე მოვიხვეჭ სიმდიდრეს მე მოვიხვეჭ ცნობადობას მაგრამ მე არასდროს მექნება ის რაც სინამდვილეში მინდა რადგან მე მაკლია შეულებრივი სილამაზე და გამბედაობა რომელიც ამ სილამაზესთან ერთად მოდის. ჩემი გონების გამჭრიახობა ჩემი შეულისთვის ზედმეტად ძლიერია. მე მანამ განვიცდი მარცხს, სანამ ბოლო წერტილს მივაღწევ. ჩავარდები ტალახსა და გუბურაში. სიცოცხლის კრიზისში მე მხოლოდ საცოდაობის განცდას აღძრავ და არასიყვარულის. ამიტომ მე საშინლად ვიტანჯები. მე საკუთარი გადარჩენის გარდა ყველაფერს ნათლად ვხედავ. ეს არის ის, რაც მაშინაც კი მკარნახობს, როდესაც ჩუმადვარ. და ვინაიდან მე მოტყუებული ვარ, რომ ადამიანები ყოველთვის იცვლებიან, სურვილი უცვლელი რჩება და დილის დაწყებასთან ერთად არ ვიცი ვისთან ვისი თავით ჯდომით დავაღამებ. მე არ ვარ უმოქმედო. მე ვდგები ჩემი ყველაზე დიდი უბედურებებიდან, ბრუნდები და ვიცვლები. ციტატის დასასრული. ეს პასაჟი ჩემთვის მნიშვნელოვანი არის იმიტომ, რომ ფროიდის მიერ შემოთავაზებული მელანქოლიკი ადამიანის სახე არის დაახლოებით იგივე. პლუს ამას ემატება ის, რომ აქ ჩვენ ხედავთ, რომ ეს პერსონაჟი მთლიანად განიცდის საკუთარ, ასე ვთქვათ, გარეგნულ იერსახის პრობლემა აქვს საკუთარ იერსახესთან. ხო ამბობს, რომ არ ვარო საკმარისად ლამაზიო, ხო? იმიტომ რომ მის სიყვარულის ობიექტი მას ხო არჩია მას. ფროიდი ამბობს, რომ მელანქოლიის ერთ-ერთი ნიშანი და ერთ-ერთი სიმპტომი არის ის, რომ ადამიანები იწყებენ იმაზე საუბარს, რომ მათ აქვთ ფიზიკური ნაკლი და ისინი არიან, ასე ვთქვათ, მახინჯები, რა ვიცი, სხვა სიტყვა რა ვიხმარო. ზუსტად ეს ჩანს ამ პასაჟშიც, ხო, მაგრამ ყველა საინტერესო აქ არის ის, რომ ეს პერსონაჟი ამბობს ამ ფრაზას, რომ მე ბრუნდები, მე ვიცვლები, მაგრამ ჩემი სურვილი რჩება უცვლელი. ანუ საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე, რომ აი ეს პრიმერული ნარცისიზმი, ეს ტერმინი, რომელიც ამდენჯერ ვახსენე უკვე, აი ეს პირველადი რაღაც, პირველადი სიამოვნება, პირველადი ტკბობა, რომელიც ჩვენთვის დარჩენილია და დალექილია არაცნობიერში, რაც ჩემი აზრით დაახლოებით იგივეა, რასაც ფიხტე ეძახის მანამდე მარადიულის ნოსტალგიას, სინამდვილეში არის ის, რაც ტანჯავს ადამიანს მელანქოლიის დროს. ანუ როდესაც საბოლოო სისტემა რო დავხატოთ, ხო? როდესაც მაგალითად სიყვარულის ობიექტი იჩენს სუბიექტის მიმართ გულგრილობას, ამ დროს წარმოიშვება ამბივალენტური დამოკიდებულება ობიექტის მიმართ. ჩვენ ის ერთდროულად გძულს, მაგრამ ამავდროულად გვიყვარს. ჩვენ ის გძულს, იმიტომ რომ მან ჩვენ მიმართ გამოიჩინა გულგრილობა და მოახდინა ჩვენი აბსოლუტური კასტრაცია, კასტრაცია კულტურულ კასტრაციაზე ლაპარაკი და არა ფსიქოანალიზში, რაც არის მაინც და მაინც მამის შვილთან ურთიერთობაში. და ამავდროულად ჩვენ ის გვიყვარს, რადგან მასთან განცდილი სიამოვნება ძალიან ახლოს დგას პრიმერული ნარცისიზმის პირობებში განცდილ სიამოვნებასთან, ხო? ზუსტად ამ დროს ფროიდის აზრით, ჩვენი ლიბიდური ენერგია, რომელსაც ივსება ეგო, ფიქსირდება ამ სიყვარულის ობიექტზე და როგორც კი დავკარგავთ ამ სიყვარულის ობიექტს, თუ ეგოში დარჩა ლიბიდური ენერგია და არ მოხდა მისი
აბსოლუტური გახარჯვა, ჩვენ ხვდებით მელანქოლიის იგივე კლინიკური დეპრესიის მსხვერპლი. და ამ ყველაფერში, ყველა ეს საინტერესო რაც არის, არის ის, რომ სუპერეგო გამუდმებით ტანჯავს ჩვენ იმით, რომ გვახსენებს, რომ შეუძლებელია ვახდენდეთ ჩვენი თავის იდენტიფიკაციას, რატო გადავკიდე ამ ლათინურ სტრუქტურაზე, გაიგივებას სიყვარულის ობიექტთან, რომელმაც სინამდვილეში ჩვენ მართ გამოიჩინა გულგრილობა და მოახდინა ჩვენი უარყოფა. შესაბამისად, ძალიან მარტივად შევაჯამებ ხა ამ ყველაფერს და მიხვდებით, რას ისულელია ფილოსოფია. რაც უფრო კარგია სექსი, მით უფრო რთული ამ ადამიანის დაკარგვა. აი ეს იყო ყველაფერი, რაც ვილაპარაკე ამდენ ხანს. დიდი მადლობა.